Ilan Shidobisia, მეგობრებო, მოგესალმებით თქვენ და ჩვენს მაყურებელს. გაზაფხული დადგა პირველი დღე და პირველ რიგში ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამინდზეც აისახება ეს ყველაფერი და სად იგრძნობა ყველაზე მეტად ეს სეზონი თუ არა ბოტანიკურ ბაღში. გაზაფხული სწორედ ბოტანიკური ბაღიდან იწყება, ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ სწორედ ამ სივრციდან ამ არაჩვეულებრივი გარემოდან ჩაგვთვალეთ პირდაპირ ეთერში. თან უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ გაზაფხულზე სამუშაოები იწყება, მათ შორის მეც ჩავერთე გარკვეულ მათგანში. ასე რომ დღეს ერთად დავრგავთ ხეს და გარდა ამისა გავიგებთ ბოტანიკური ბაღის სიახლეებს. სოფო მეტრაველი მინდა წარმოგიდგინოთ, ბოტანიკური ბაღის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. სოფო, მოგესალმებით. Და სეზონი დაიწყო, თქო, აღვნიშნავთ, თან ვიაროთ, იმიტომ რომ ბევრი გვაქვს სასიარულო. ხა, ზამთარში საინტერესოა თუ ყავდათ ვიზიტორები და აი ახლა თუ გაიზრდება რაოდენობა და როგორ ვემზადებით ესეც თქვენ. კი ბატონო, მივესალმებით თქვენ მაყურებელს დილან შიდობისა. კი ბატონო, სხვა შორის ზამთარშიც ძალიან ბევრი ვიზიტორი გვსტუმრობს, იმიტომ რომ ბაღი არის ნამდვილად როგორ ზამთარში ყველა 4 სეზონზე გამორჩეული ფერებით, სიმწვანით და ძალიან სასიამოვნო გარემოა თავისი ღირსშესანიშნაობებით, ბევრი ისტორიული ადგილით. ასე რომ ნამდვილად ბევრი სანახაობა ხოლმე როგორც ზამთარში, ასევე გაზაფხულზე. ზაფხულში ხო საერთოდ ნამდვილი ზღაპარია და შემოდგომაზე კიდევ უფრო გაფერადებულია ყველაფერი. თუმცა გაზაფხული მაინც გამოირჩევა თავისი სილამაზით და ეს რა ფერდობებზე რომ გამოჩნდებიან ხოლმე ყოჩივარდები, თეთრყვავილები და ენძელები, პირველი ისეთი მერცხლები, ასე ვთქვა, გაზაფხული ძალიან სასიამოვნოა ხოლმე ამ ყოველფრის აქტივობებით სიმატებს გაზაფხულიდან. ხო, თქვენ ამატებთ შემეცნებით ტურებს და კიდევ ბევრი საინტერესო რამ ხდება. მოკლედ რომ ვუთხრეთ ეს მაყურებელს. კი ბატონო, სწორად აღნიშნეთ, მადლობა. იცით როგორ არის, როგორც წესი მოკლედ ფესტივალების სეზონი იწყება ხოლმე გაზაფხულიდან. ასე რომ პირველი თქვენი ფესტივალი იქნება საკურას ყვავილობა, შემდეგ მოყვება იასამნების ყვავილობა, ნაყინობანა და ყველა ჩვენი ტრადიციული ფესტივალი. ასევე შემეცნებითი ტურები დაიმატება, რაზეც ძალიან დიდი მოთხოვნა საზოგადოების მხრიდან და ძალიან გვახარებს ეგ ამბავი, ასევე სასერტიფიკატო კურსებით და მოკლედ ბევრი ძალიან კარგი სიახლე და ბევრი აქტივობა გვექნება ბოტანიკურ ბაღში წელსაც. აქტივობა ჩვენც გვაქვს, მოგვიმზადეთ როგორც ვიცი, უნდა დავრგოთ მსხლის ნერგი. კი ბატონო, გადავინაცლო უკვე მიშვი. ეს არის ქალთა ბედნიერება, ჩვენი ტროპიკულ მცენარეთა ორანჟერის მცენარეა, ასე ვთქვათ. ეს დედის დღის ამბავში უფრო ვიდრე საგაზაფხულო ამბავში. ასე რომ ეს არის ქალთა ბედნიერება და იმედია ძალიან დიდ სიხარულს მოგიტანთ. ასევე ბედნიერებას გიცურებთ თქვენ ქალთა ბედნიერებით მივემართები მე სალომე კვიციანისკენ. ოღონდ ეს მოდი, მე მგონი ისე უნდა დაგიბრუნო რომ მე დავრგო. ხო და მე ესე იგი მე უნდა მომემზადო ახლა რომ იქ მომხვდე რამენაირად. აბა 1 2 3 მოვედი. სალომე კვიციანი მინდა წარმოგიდგინოთ, დამახვედრა ხელთათმანები, იმიტომ რომ სამუშაოები გვაქვს აქ შესასრულებელი. სალომე, პირველ რიგში გაზაფხულზე მოდი თან მოვახერხოთ რომ დავრგოთ ჩვენი ვაიმე ხე და თან მოგვიყევით რა ხდება ხოლმე გაზაფხულზე აქ ბოტანიკურ ბაღში, რა სამუშაოები ტარდება. პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმებით თქვენ მაყურებლებს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ ვგავთ ადრე გაზაფხულზე მოყვავილე მსხალს. ეს კონკრეტული კი გახლავთ სალიციფოლია პენდულა, კულტივარია, გამოყვანილი საბაღე ფორმარი, თქვენ თვითონაც ხედავთ და მოკლედ ეხა გადავიდეთ კონკრეტულად დარგვის პერიოდზე. კი ბატონო. როდესაც საკვე ქოთანში გვაქვს მცენარე, პირველ რიგში როდესაც ამოვიღებთ ქოთნიდან, უნდა მოხდეს კომის ოდნავ, ანუ ქვევიდან გამოშლა, ანუ გაღიზიანება ფესვების, რათა გაიღვიძონ და დაიწყონ უკვე ზრდის პროცესი. ჩავსვავთ ორმო, რა თქმა უნდა, უნდა ამოვიღოთ 40-60 სანტიმეტრის სიგანის და სიღრმე იმავე უნდა იყოს რამხელად თვითონ ქოთანი არის. მოკლედ მოვათავსებ ჩუაში და შემდგომ ირგვლივ უნდა მოვაყაროთ მიწა. მოდი ხელთათმანი რო ჩაიცო შენც და დაგვეხმარო და მიიღო პარემ მონაწილეობა რგვის პროცესში. ადრე გაზაფხული არის ძალიან კარგი პერიოდი მცენარეთა დარგვისათვის, რადგან ამ პერიოდში ჩვენი უჩემოდ მოგიწია, იცი? იმიტომ რომ ვერ მოვახერხე. ვიყავ მიძინებულ ფაზაში და ყველაზე კაი პერიოდია მაგიტომ. თუმცა, როდესაც თქვენ მცენარ აგარაკი ვისაცა აქ და თუნდაც ნაკვეთები და აპირებთ რამე კონკრეტულ მცენარის დარგვას, ნებისმიერ მომენტში, როდესაც ქოთანშია მცენარე, დარგვა არის ძალიან კარგი. თუმცა ერთადერთი გასათვალისწინებელი ის არის, რომ როდესაც რგავთ ფოთლის სტადიაში, ანუ ფოთლები როცა აქვს, საჭიროა მოხდეს სხვა ფორმირება ზედა მიწის ზედა ნაწილის, რადგან მცენარე მიმუშაოს ფესვების ნაწილში, რათა გაიდგას კარგად და მყარად მოერგოს. სალომე, როდესაც მსხლის ხეს რგავთ, რა უნდა გავითვალისწინოთ? მე რამდენადაც ვიცი, უყვარს მას სინათლე, ეს რაც გასათვალისწინებელია, კიდე რა არის ისეთი, რაც უნდა ვიცოდეთ?
მაშინათ ლე რა თქმა უნდა პლუს კიდე უნდა შევარჩიო ძალიან კარგი ადგილმზიანი ადგილი მე ნიადაგი ყველა ვარიანტი უნდა იქნას გასუფთავებული ანუ ეს იქნება რაღაცა ტოტებით იმით ამით უნდა მოიფაცხო შემდეგ უკვე რო დავრგავთ ნუ ეს პროცედურები ვახსენეთ ყველაფერი და წვები როდესაც ნიადაგი გამოშრება ნუ გაზაფხულზე როდესაც მაღალი სიცხეებია მაგ შემთხვევაში უნდა მოხდეს კვირაში მინიმუმ ორჯერ მაინც მორწყვა Da, კიდე რგვის პროცესში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ფესვის ყელი არ უნდა დაიფაროს. აი, ეს უნდა მეკითხა, ჩვენ ახლა არ ვფარავთ აშკარად, ხო? ანუ ესე უნდა იყოს, არ აკლია მიწა? აა, ამას აკლია მიწა, მაგრამ აი, როდესაც უკვე მოვაყრით, უნდა ვეცადოთ, რომ ფესვის ყელი არ დავფაროთ, რადგან ეს საწინდარია იმის, რომ მავნებელ დაავადებები უფრო მარტივად გამრავლდება. აი, ახლა უკვე ხედავთ, რომ დაიფარა. ისეც ამის ოდნა მუშტის დახმარებით უნდა მოხდეს ჩატარება და ფიქსირდეს სცენარე. თუ სცენარე მაგალითად ეხა ეს 3 მეტრამდე კი არის და ცოტა მყარად დადგება, თუმცა თუ გვაქვს 2-3 მეტრამდე, მაშინ საჭიროა წიგოები, რომ დამაგდეს სცენარე, რათა ფესვაკები არ დაზიანდეს ქარის შემთხვევაში. და ბოლოს წყალი უნდა დავასხათ, ხო? უკვე თუ ჯერ არა. ოხ, ძიმია. აბა, მე მომარაგებული ვარ წყლით. წყალს რაც შეიძლება ნახეთ. არ უნდა მოხდეს ფესვის ყელთან წყალით. აჰა, გასაგებია. ხსნდება მაინც მავნებელ დაავადებების გავრცელების მიზნით ძალიან ცოტი. ანუ ბოლო ეტაპია წყლის დასმა. ხო ასეა? რა თქმა უნდა, წყლის დასმა. და ეს ხედავ თქვენ რომ ფერძე გაქვთ, ამიტომ საჭიროა რომ მოხდეს ცოტა. აი რა ლამაზად. მოდის წყალი. აა და ოღონდ არ უნდა შეეხოს და მე აშკარად შევახე. მოდი გააგზელეთ თქვენ რომ რამე არ გავაფუჭო და გაიხარო სამხემ, იმიტომ რომ როდესაც შემოვალთ ბოტანიკურ ბაღში და დავინახავთ თან ძალიან კარგ ადგილზე ამოსასრელს შეეგრევე რომ დაინახავთ მსხლის ხეს, შეიძლება გაგახსენდეთ ყოველას რომ პირველ არხილებს განსაკუთრებულად რომ ახალი დღის სახელობის მსხლის ხეა და ყოველას რა თქმა უნდა. ასე რომ მაქვს იმედი რომ გაიხარებს ეს ხე. თქვენ გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებას და დიდი სამუშაოები გელოდებათ. ასე რომ ხელს აღარ შეგიშლით. სალომე, მადლობა და გემშვიდობებით. ნახვამდის, და გემშვიდობებით. წარმატებები თქვენ. მე ჩამოგორდები რამენაირად. როგორც გითხარით, ყველაზე მეტად მართლა ამ სივრცეში იგრძნობა გაზაფხული და გაზაფხული იწყება ბოტანიკური ბაღიდან, ასე რომ შეგიძლიათ მოვრწანდეთ და ათვალიეროთ, იხილოთ ეს არაჩვეულებრივი ამბები და როგორც სოფო დაგვპირდა, ბევრი საინტერესო სანახაობაც გველოდება. ასე რომ გელით. დროებით.